მოგესალმებით, პატრიციულ რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი. დღეს ღია სტუდიას სტუმრობს იუსტიციის სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი ზურაბ სანიკიძე. მოგესალმებით, ბატონ ზურაბ. მოგესალმებით. მადლობას მოგესალმებით მობრძანებისთვის და თემა უნდა წარმოგიდგინოთ, ძალიან საინტერესო, ძალიან საჭირო, შეიძლება ითქვა ძალიან ცნობიერი თემა. ეს გახლავთ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი. ახალი კოდექსი შეიქმნა, მოდით ასე ვთქვათ, და აი ამის თაობაზე გესაუბრებათ ბატონი ზურაბი. რამ განაპირობა ამ კოდექსის შექმნა, რითი იქნება განსხვავებული იგი ძველი კოდექსისგან, რითი გააუმჯობესებს მდგომარეობას არასრულწლოვან მართლმსაჯულებისას, და საერთოდ ალბათ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის ხოლმე, ბატონ ზურაბ, მით უმეტეს როდესაც მართლა ასე მძნობიარე თემაზე ვსაუბრობ და ახალგაზრდების არასრულწლოვანთა დამნაშავეობაზე, ერთ-ერთი პირველსი ყოველთვის არის პრევენცია. თუ კი მოხერხდება და მათ ეს არ დაეკისრება დაუშვათ, არ დაედება სასჯელი და სხვაგვარად თუ მოხერხდება მათი ცხოვრებისკენ შემობრუნება, ასე მარტივად რომ ვთქვათ, ეს იქნება ყველაზე კარგი. რამდენად არის ეს კოდექსში ასახული? ერთი წუთი ძალიან ბევრი და საინტერესო საკითხია, რომლის თაობაზეც თქვენ შეგიძლიათ დღეს ინფორმაცია მიეწოდოთ ჩვენ მსმენელებს. მათ კი როგორც ყოველთვის ახლას ტელეფონების ნომრებს შევახსენებ, ვისაც სურვილი გექნებათ, რომ ბატონ ზურაბს ღია ეთერში დაუკავშირდეთ, შეკითხვები დაუსვათ, ან შეგიძლიათ რომ მოსაზრებების გამო თქვა თემებთან დაკავშირებით, აი ამ ტელეფონებით ისარგებლეთ 240-91-92 და 240-92-92. FM 102.4 ტალღაზეა თქვენი მიმღებები მომართული საზოგადოებრივ რადიოს, რადიო ერთს უსმენთ და ღია ეთერში იწყებს მუშაობას ღია სტუდია. მაშასე, ბატონ ზურაბ, არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი. რატომ გახდა საჭირო ახალი კოდექსის შექმნა და არის თუ არა ეს ახალი, თუ უბრალოდ სახეცვლილებაა ძველის და რას მთავარია, აი რა განსხვავება ძველსა და ახალ შორის? მოგესალმებით, მოგესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს. ეს არის ძალიან საინტერესო თემა, რომელსაც ჰქვია არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი. აქვე მოიხსენებთ უპირველეს ყოვლისა, რომ ეს თავისთავად არის ახალი, იმიტომ რომ ისტორიული ნაბიჯია ჩვენი ქვეყნის სამართლებრივ ისტორიაში, თუ შეიძლება ასე ითქვას, პირველად ხდება, როდესაც შედგა არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი. ანუ მანამდე, დღევანდელ წლამდე, დღემდე საზოგადოებას არ ქონია არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი, როგორც ასეთი ცალკე საგანმანათლებლო აქტი არ არსებობდა და ეს არის პირველი მნიშვნელოვანი ნაბიჯი. სანამ მუშაობთ კოდექსის მთავარ პრინციპებზე და მიგნებებზე გადავიდოდე, მე მოკლედ თუ გვაქვს ამის საშუალება და ფორმატი, ძალიან მოკლედ ვეტყვი საზოგადოებას იმ პროცესის შესახებ, თუ როგორ შემუშავდა ეს კოდექსი თავად, რადგან დამეთანხმებით ალბათ პროცესიც თავისთავად განაპირობებს ლეგიტიმურობის ხარისხს და მთავარ პროცედურულ დატვირთვასაც. დაახლოებით ერთი წელი მიმდინარეობს უკვე მუშაობა არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსზე, იუსტიციის მინისტრის ინიციატივით და მისი უშუალო თაოსნობით, აგრეთვე საერთაშორისო ორგანიზაციების, როგორიც არის გაეროს ბავშვთა ფონდი, UNICEF-ი და ევროკავშირი, მათი მხარდაჭერით და მათი ინიციატივით მოხდა შემუშავდა ვიწრო სამუშაო ჯგუფი, სადაც შედიოდნენ იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები, ასევე ამ ორგანიზაციის წევრები, და ამ ვიწრო სამუშაო ჯგუფის ფარგლებში მოხდა პირველი კანონპროექტის დამუშავება, რომელსაც ეწოდება არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი. რა თქმა უნდა, ამ პროცესში შემუშავების თავად ჩვენ ვეყნობოდით საერთაშორისო დოკუმენტებს, ჩვენ ხელმძღვანელობდით საერთაშორისო სტანდარტებით, ჩვენ ხელმძღვანელობდით საერთაშორისო სახელმწიფოებით, საუკეთესო გამოცდილებით, ეგრეთ წოდებული ცივილიზებული სახელმწიფოების გამოცდილებით, და ეს ყველაფერი იქნა ასახული იმ კანონმდებლობაში, რაზეც ვსაუბრობთ. ჩვენ მოვაწყვეთ ამასთანავე, როდესაც შევიმუშავეთ უკვე პირველად კანონპროექტი, საზოგადოებას წარუდგინეთ ის, ამის წარდგენა მოხდა სისხლის სამართლის რეფორმების, რეფორმის სისტემის რეფორმის საბჭოს სესიაზე, საბჭოს ხდომაზე. ის აგრეთვე წარედგინა შესაბამის სამუშაო ჯგუფებსაც, არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების, სისხლის სამართლის და სასამართლო რეფორმის სამუშაო ჯგუფებს. მოხდა განხილვები, დისკუსიები, მიიღეთ მათგან შესაბამისი შენიშვნები და რა თქმა უნდა, გარკვეული მიზანშეწონილობის გათვალისწინებით გარკვეული მათგანი და ბევრი მათგანი აისახა კიდე ჩვენს კანონპროექტში. გეგმა არის შემდეგი, რომ ეს კანონპროექტი უკვე ამ კვირაში გეგმავთ, რომ გაიგზავნოს მთავრობაზე და შემდგომ, როგორც წესია, მთავრობის მიღების შემდეგ ის გაიგზავნება პარლამენტში და ვიმედოვნებთ, რომ ძალიან მალე უკვე სახელმწიფოს და ჩვენ საზოგადოებას ექნება ახალი მნიშვნელოვანი, როგორც აღნიშნე, ისტორიული
არასრულწლოვანთა მართლმადიდებლების კოდექსი. აი, რითი და რატომ არის მნიშვნელოვანი, ესეც გითხარი თუ შეიძლება ბატონზურობ თქვენი ხედვით, თქვენი შეფასებით. კი ბატონო, ჯერ დავიწყებ იმით, რა პრობლემები იყო და რამ განაპირობა აი თქვენ რა კითხვას დამისვით, თქვენი კითხვის პირველ ნაწილში ამ კოდექსის შექმნის საჭიროება საერთოდ. მეტად მოიხსენებათ გარკვეული საკანონმდებლო ნორმები, თქვა სისხლის კოდექსი, ადმინისტრაციული სამართლის დარღვევათა კოდექსი, პატიმრობის კოდექსი, ანუ სხვადასხვა სფერო სამართლის, რო ვთქვათ, არასრულწლოვანთა მიმართებაში გარკვეულ ნორმებს და გარკვეულ წესებს, რეგულაციებს უკვე შეიცავს, ანუ ეს ისე არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ყველაფერი ახალია ბუნებრივი ამ კოდექსით. თუმცა მიზანი და მაგრამ პრობლემა, სანამ მიზანზე გადავიდოთ, არის ზუსტად ის, რომ ეს ნორმები არის გაბნეული სხვადასხვა საკანონმდებლო აქტებში, ეს ერთი. და ზოგადად სტანდარტია, რომ სისტემატიზაციის კუთხით კარგი იქნება, თუ ერთ საკანონმდებლო აქტში იქნება მოქცეული შესაბამისი სფეროს რეგულირების ნორმები. და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, შინაარსობრივი მხარე და ბუნებრივი არატექნიკური არის, რომ დღევანდელი ნორმები არ შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს, არ უზრუნველყოფს იმ მთავარ პრინციპებს, რაზეც ვისაუბრებ ძალიან მალე, და იმ მთავარ მიდგომებს, რასაც არასრულწლოვანი უნდა განასხვავებდეს სრულწლოვანისგან. რადგან ის არის არასრულწლოვანი, ამიტომ მის მიმართ მიდგომა, სახელმწიფოს მიდგომა უნდა იყოს განსხვავებული, შეღავათიანი. შესაბამის შემთხვევაში ბუნებრივია მკაცრიც, მაგრამ ეს უნდა იყოს აუცილებლად ბოლო მნიშვნელოვანი და აუცილებელი ზომა. ეს იყო მთავარი მიზეზი, თუ რატო შეიქმნა არასრულწლოვანთა მართლმადიდებლების კოდექსი და ბუნებრივია ამით მივდივართ მიზანთან, რომ მოვიდეს შესაბამისობაში ჩვენი კანონმდებლობა საერთაშორისო სტანდარტებთან, ჩვენ გავაუმჯობესოთ არასრულწლოვანების უფლებრივი მდგომარეობა და ჩვენ ამით მოვიყვანოთ ჩვენი კანონმდებლობა იმ საუკეთესო პრაქტიკასთან და სტანდარტებთან შესაბამისობაში, რაც ბუნებრივია ყველა ჩვენგანი საერთო მიზანია. მთავარი თქვენ რაც მკითხეთ და ერთად ალბათ პირველად წყობილს უნდა დავიწყოთ, რა პრინციპების დონეზე, ანუ რა მივიღებთ არასრულწლოვანთა კოდექსით და რეალურად რა გაუმჯობესდება ამით, რომ ვთქვათ პრაქტიკულად. არასრულწლოვანთა კოდექსი ძალიან მნიშვნელოვან პრინციპებს ითვალისწინებს, როგორიც არის მაგალითად პატიმრობის, როგორც სასჯელის ზომის, ასევე როგორც აღკვეთის, როგორც სასჯელის თავისუფლების აღკვეთის და პატიმრობის, როგორც აღკვეთის ღონისძიების ზომის უკიდურესი გამოყენების საშუალებად. შესაბამისად, არასრულწლოვანის პატიმრობა უნდა მოხდეს მხოლოდ მაშინ, რო თქვათ უბრალო ენით, თუ სხვა ყველა ზომა იქნება ამოწვირული, თუ სხვა ყველა ზომა ვერ მიაღწევს მის მიზანს და მხოლოდ და მხოლოდ შესაბამისად უკვე საკანონმდებლო შესაბამის სამართალდამცავ სფეროს და იგივე სასამართლოსაც არ ექნება სხვა გზა თუ არა რომ გამოიყენოს პატიმრობა. ბატონო, ასეთი ნორმა არ არსებობდა ადრე, რომ უკიდურეს ზომატიკოს გამოყენებული პატიმრობა. ზოგადად მიდგომა როგორც წესი პატიმრობის ჩვენს პროცესში და საერთაშორისო სტანდარტით არის ის, რომ ის უნდა იქნეს გამოყენებული მაქსიმალურად როგორც უკიდურესი ზომა, მაგრამ მსგავსი ჩანაწერი ესეთი ხაზგასმით, რომ ეს არის ეგრეთ წოდებული last resort პრინციპი, ანუ უკიდურესი საშუალების პრინციპი, ეს არის ერთ-ერთი ინოვაცია ამ კანონმდებლობაში. არასრულწლოვანთა მიმართ, დიახ. მეორე მნიშვნელოვანი პრინციპი არის აგრეთვე ის, რომ არამხოლოდ პატიმრობა, არამედ ნებისმიერი ზომა, რომელიც იქნება გამოყენებული არასრულწლოვანთა მიმართებაში, ჯერ უნდა იფიქროს ადამიანმა, სამართალდამცავმა, როგორც პროკურორმა, გამომძებელმა, ასევე თავად სასამართლომაც, უნდა იფიქროს ყველაზე ნაკლებ ზიანის მომტანი, რომელიც იქნება არასრულწლოვანისთვის. შესაბამისად, თუ ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, განსახილველი რამდენიმე შესაძლო ვარიანტი, იმ ზომის გამოყენებისკენ უნდა წავიდეთ, რომელიც იქნება ყველაზე ნაკლებ ზიანის მიმდანი არასრულწლოვანისთვის და ყველაზე მეტი სიკეთის და ღირებულების დამცავი შესაბამისად. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი. შემდეგი მნიშვნელოვანი პრინციპი, რასაც ეს კოდექსი ხას უსვამს, არის თანაზომიერების და პროპორციულობის პრინციპი. ანუ ერთი კუთხით ჩვენ უკვე ვთქვით, რომ უნდა იყოს ნაკლებ ზიანის მომტანი და ის ზომა რაც აუცილებელია, მაგრამ მეორე ეს ხრი თავად ის ზომა უნდა იყოს პროპორციული და თანაზომიერი იმ არასრულწლოვანის ქმედებისა, რისთვისაც ჩვენ მას გარკვეულ ზომას უწესებთ. ეს ეს მნიშვნელოვანი პრინციპი არასრულწლოვანთა კოდექსის. კიდევ ერთი და ალბათ ერთ-ერთი უნიშნულოვანესი, თუმცა ყველა მათგანი თავისთავად ბუნებრივია თანაბრად მნიშვნელოვანია, არის სპეციალიზაციის მოთხოვნა. ეს რას ნიშნავს? არასრულწლოვანთა ვისაც კი ექნება შეხება, როგორც გამომძიებელს, ასევე პოლიციელს, პროკურორს, მოსამართლეს, სოციალურ მუშაკს, ფსიქოლოგს, ადვოკატს, ყველა პირი უნდა იყოს სპეციალიზებული არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებაში. ეს არის აუცილებელი მოთხოვნა. აქ გამომდინარე ბუნებრივი არასრულწლოვანის მდგომარეობიდან, მისი გონებრივი ფსიქიკური მდგომარეობიდან და გარკვეული თავისებურებებიდან და სპეციფიკური ელემენტებიდან გამომდინარე, ეს არის მოთხოვნა, რასაც ჩვენი კოდექსი ითვალისწინებს, რაც პირდაპირ მოდის შესაბამისობაში გაეროს მოდელურ კოდექსთან და საერთაშორისო სტანდარტებთან, და ეს არის აუცილებელი მოთხოვნა. ბაბატები, გასაგებია, რომ შეიძლება ეს პირდაპირ ალბათ ამ კოდექსში ვერ ჩაიწერება, მაგრამ რა კი ამ თემას შეეხეთ, აი როგორ უნდა მოხდეს და რა რესურსი აქვს სახელმწიფოს საიმისოდ, რომ მოხდეს ასეთი სპეციალიზაცია ამდენი, ასე ვთქვათ, მოკლედ ვიტყვი იურისტის.
ესე იგი ადვოკატ ჩავთვალე ხო ჩამოთვალეთ უკვე. კი ბატონო. მათი სპეციალიზაცია ამ მიმართულებით საჭირო. რა რესურსი გვაქვს ამისოთ? კარგი კითხვა. შეიძლება სულაც ხდება არა, პირდაპირ კავშირშია მინდა გითხრათ და მადლობა, კარგი კითხვა, იმიტომ რომ ამას მიყვარართ იმ ნაწილზეც, რაც თქვენ ასევე ახსენეთ უკვე თქვენს კითხვაში, ძალაში როდი შევა ეს კოდექსი. ანუ ვინაიდან და რადგან ეს არის უპირველესი მოთხოვნა და აუცილებლობა, რომ ყველაფერი უნდა იყოს სპეციალიზებული იმისათვის, რომ მას ჰქონდეს კონტაქტი არასრულწლოვანთან. ამისთვის ბუნებრივია სახელმწიფო უკვე დაიწყო მუშაობა. დაიწყო მუშაობაში გულისხმობ, როგორც იუსტიციის სამინისტროს, კონკრეტულად ჩვენ მინისტრმა არაერთი შეხვედრა საერთაშორისო ასპარეზზე გამართა. ჩვენ შევხვდით უკვე დონორებს, საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები ჩამოდიან კიდეც ჩვენთან. ძალიან მალე, მაგალითად კანადის ერთ-ერთი კანადელი ერთ-ერთი ექსპერტი გვეწვევა სახელმწიფოს ძალიან მალე ზუსტად ამ კუთხით, რომ გარკვეული მოდულები შევიმუშავოთ, აგრეთვე შესაბამისი უწყებების სასწავლო ცენტრები, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემია, პროკურატურის საჯარისმულების სასწავლო ცენტრები, ბუნებრივია იუსტიციის სამინისტროს სასწავლო ცენტრი, უკვე მზადყოფნაში უკვე კონკრეტული ნაბიჯები გადავდგით. ეს შეჩევა როგორ მოხდა? კონკრეტული სადაც კარგი მოხდა? არა, შეჩევამდე ჯერ არ მისულა, ჯერ ამ ეტაპზე მუშაობს კანადელი სპეციალისტები ამ ჩამოყვანის გულისხმობს. რა თქმა უნდა, საუკეთესო მათი გამოცდილებით, ბუნებრივია გამოცდილებით ჩვენ გახლდით იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები ქალბატონი თიას ხელმძღვანელობით გახლდით ჟენევაში სულ ცოტა ხნის წინ, დაახლოებით 2 კვირის წინ, სადაც წარმოადგენდით არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი. ეს იყო არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კონგრესი, გამართა მსოფლიო კონგრესი და იქ მოხდა ზუსტაფან ინფორმაციის გაცვლა, გამოცდილების გაზიარება და ესე ვთქვა კონტაქტების დამყარებაც შესაბამის პირებთან ბუნებრივია. თუმცა არა მხოლოდ ამ ფორმატით, არამედ სხვადასხვა მომხრივი ფორმატითაც ვაგრძელებთ მუშაობას. ანუ ეს მუშაობა უკვე დაწყებულია, რომ ვთქვა ძალიან მოკლედ. კონკრეტული შეხვედრებიც კი არის გამართული და არა ასე სიტყვიერად, ასე ვთქვათ, არამედ პრაქტიკული ნაბიჯები არის გადადგმული და ზუსტად ეს განაპირობებს ეს საკითხი ერთ-ერთ იმას, როდის შევა კოდექსი ძალაში. ანუ ბუნებრივია სახელმწიფო და ეს ყველა სპეციალისტი, პროფესიონალი უნდა იყოს მზად იმ დროისათვის, როცა კოდექსი შევა ძალაში. ამიტომ ჩვენ გეგმავთ და ანუ ეს პარლამენტზეც იქნება განსახილველი ბუნებრივია, რომ კოდექსის მოქმედება, ანუ ამოქმედება ძალაში შესვლა და კოდექსის მიღება იქნება ერთმანეთისგან განსხვავებული. ანუ მაყურებელს რომ გამომარტოთ, დაუშვათ კოდექსს მივიღებთ, ვთქვათ თებერვალში, პირობითად ამბობთ, პარლამენტმა მოიწონა ბუნებრივია და კოდექსი საბოლოოდ მივიღეთ, მაგრამ კოდექსის ძალაში შესვლა, ანუ ამოქმედება შეიძლება რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ მოხდეს. ეს აპრობირებული მეთოდია იმ პრაქტიკის გათვალისწინებით, თუ რაღაც მოსამზადებელი პერიოდი გვჭირდება. ეს უკავშირდება ზუსტად სპეციალიზაციის მოთხოვნას, ანუ იმ დროისათვის, როცა უკვე შესაბამისი სპეციალისტები, აქ არ არის საუბარი ყველა პროკურორზე, არამედ მხოლოდ იმ ადგილზე, ან ყველა გამომძიებელზე, ან ასე შემდეგ, მხოლოდ და მხოლოდ იმ პირებზე, ვისაც ექნება ბუნებრივი არასრულწლოვანთან შეხება და ეს კონკრეტული სიებიც და კონკრეტიკაც უნდა გაიწეროს. როდესაც იქნება სახელმწიფო და ყველა შესაბამისი ორგანო ამისთვის მზად, შემდეგ შევა ძალაში. ჩვენი გეგმის თანახმად ეს იქნება 2016 წლის 1 იანვარი. ანუ ამ რაღაც ლუფტს, ეგრეთ წოდებულ დროს ვიღებს სახელმწიფო იმისათვის, რომ მოემზადოს, იმისათვის, რომ მიიღოს ყველა შესაბამისი აქტი თუ მოდული სპეციალიზაციის და 16 წლის 1 იანვრიდან უკვე კოდექსი ამოქმედდეს. ამას, რა თქმა უნდა, ამ პროცესს ეხება დადებით და უარყოფითი მხარეებიც, აი უარყოფითი მე რაც გულისხმობ. იგივე, როდესაც ეს პროკურორი, ადვოკატი და ასე შემდეგ მიიღებენ ასეთ სპეციალიზაციას, ისინი ხომ არ დაკარგავენ კვალიფიკაციას და სხვა საქმეებზე ვეღარ იმუშავებენ, თუ როგორ იქნება? იქნებათ დაუშვათ როგორც პროფესიონალებს, სათანადო დატვირთვა აქვთ და სხვაგან ვეღარ შეძლებენ მუშაობას? თუ იქაც იმუშავებენ და იქაც? კი ბატონო, არ ამგონია სიმართლე გითხრათ, უარყოფითი გავლენა მოახდინოს, არამედ მხოლოდ და მხოლოდ პოზიტივს შეიტანს პროფესიონალიზმშიაც, უფრო ერთის მხრივ ბუნებრივია მეტი თოდნა გვაქვს და მეორეს ხრი არასრულწლოვანთა მიმართებაშიაც ჩვენთვის ამ ეტაპზე უფრო მნიშვნელოვანია, რომ სპეციფიკის გათვალისწინებით გარკვეულ პროფესიონალიზმს შევძენთ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს კონკრეტული გამომძიებელი პროკურორი თუ მოსამართლე მხოლოდ არასრულწლოვანებზე იმუშავებს. ეს არ არის აუცილებელი მოთხოვნა, მას ექნება შესაძლებლობა სხვა საქმეების განიხილოს. მაგრამ თავარი მოთხოვნა არის, რომ როდესაც არასრულწლოვანის საქმე განიხილება, მაშინ აი ამ სპეციალიზაცია გავლენმა პირმა უნდა განიხილოს მხოლოდ და მხოლოდ. ეს სავალდებულო, ხო ჩვენ უფრო შორსაც რო წავიდეს, ეს არ არის სავალდებულო, რომ ვთქვათ რესურსის გაზრდა მოითხოვოს იგივე პროკურატურაში. არსებული რესურსის ფონზე და არსებული კადრების გათვალისწინებითაც გადამზადების კურსი შეიძლება მოხდეს, შეიძლება კი არა, ანუ ეს დაგეგმილია და უკვე დაწყებულია კიდეს, მანამდეც გქონდათ მაგალითად პროკურატურაში მილია გითხრას გარკვეული გადამზადების კურსი გავლილი, მაგრამ რა თქმა უნდა ხა უფრო სხვა მასშტაბზე და სტანდარტზე გავდივართ.
და ანუ ეს არსებული რესურსის და კადრების ფონზე იქნება ეს ყველაფერი მოხერხებადი, უბრალოდ საჭიროებს დროს და ამ სტანდარტების და კურიკულუმების შედგენას და ამის შემდეგ კარგად ათვისებას ბუნებრივია. და როგორ გეგმავენ დაუშვათ იგივე პროკურატურაში ამ პროკურორების საგანგებოდ მომზადებას, სპეციალიზაციას, დაავალებენ იმეს თუ შეიძლება მოხალისეები გამოშთენ და მათ მოინდომნენ? ეს პრინციპი გაქვთ განსაზღვრული? დიახ, ეს ჯერ საბოლოოდ განსაზღვრული არ არის ადამიანთა სია, მაგრამ როდესაც შეხვედრა გამართა იმ სასწავლო ცენტრებთან, როცა გამართეთ, რაც ვახსენე, იქ ორივე მიდგომაზე ვისაუბრეთ. ანუ საკვირველია, ჯერ გავითვალისწინებთ ალბათ თავად ადამიანის ნება სურვილს, ალბათ ამით ახმები თუ სურვილი არ, რა თქმა უნდა, თუ სურვილი არ გაქვს, ძალით ვერ ამერ გამუშავებს და ის ისე არ იქნება არაზრდოს უზრუნველყოფილი სტანდარტი მაინც ალბათ როგორც სხვა შემთხვევაში. ამიტომ ბუნებრივია სურვილი იქნება გათვალისწინებული პირველად ყოვლისა. დაინტერესება ჩვენის მხრიდან იქნება ამის, რომ ანუ შესაბამისად მივაწოდოთ სწორი მესიჯი, ესე ვთქვათ, ამ სპეციალიზაციის აუცილებლობის და ამ ყველაფრის გათვალისწინების, შემდეგ უკვე გაიწერება კონკრეტულ პირთა სია, ვისაც ექნება შეხება და სპეციალიზაცია ვინც უნდა გაიაროს, მაგრამ ეს სია შეიძლება სამომავლოდ გაფართოვდეს, ბუნებრივია, არ ვართ შეზღუდულები საჭიროების და აუცილებლობის მიხედვით. ბუნებრივია შეხებათ ერთ-ერთ უმთავრეს ფიგურანც აი ამ პროცესში, მოსამართლეებს. რა თქმა უნდა, დიახ, მოსამართლეებს. ანუ ყველა პირს, ვისაც კი აქვს შეხება, დაწყებული პოლიციელიდან, როდესაც პირველი შეხება შეიძლება ქონდეს არასრულწლოვანთან, დაწყებული გამომძიებლიდან, პროკურორიდან, სოციალური მუშაკები, ფსიქოლოგები და რა თქმა უნდა, ბუნებრივია მოსამართლეები, ჩვენ უფრო მეტიც მოთხოვნას კი გვაქვს არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების ამ კოდექსის ჩვენს კანონპროექტში, რომ როდესაც საქმე განიხილება სასამართლოში, სულ მცირე სასამართლო კოლეგიიდან, თუ ერთი მოსამართლე განიხილავს საქმეს, ის უნდა იყოს სპეციალიზაციის მქონე, მაგრამ თუ კოლეგია განიხილავს, მოიხსენება შეიძლება თქვა სამამართლო მოსამართლემ განიხილოს, სულ მცირე ორი წევრი, მაინც ან უმრავლესობა მაინც და მათ შორის თავმჯდომარე უნდა იყოს სპეციალიზაციის მქონე. ანუ ძალიან მაღალი სტანდარტი გვაქვს და სასამართლოს იზიარებს ამ მიდგომას. ეს ბატონ ზურაბ, რა შეეხება, თუმცა სრული არ არის და კიდევ გვექნება ჩვენ შეკითხვები და შეიძლება მსმენელებმა დაარეკონ ამასთან და კოდექსთან დაკავშირებით და იგივე კადრებთან დაკავშირებით, ხო? იმ პიროვნებებთან, ვინც უნდა განახორციელონ, ვინც უნდა ესე იგი ეს აღასრულონ ეს კანონი. და საჯიახსლების დაწესებულების ერთ-ერთი მთავარი და ამავე წელს საჯიახსლების დაწესებულების პერსონალზეც მოგვი ინფრასტრუქტურა თუ გვაქვს ან თუ ამზადებთ ამასაც საგანგებოდ და ის პერსონალი საჯიახსლების ერთ-ერთი მთავარი პრინციპი რაც აგრეთვე უნდა ვთქვათ აღსრულებისთვის, მაგრამ სანამ მაგაზე გადავალ ალბათ ჯობია ვახსენოთ, რომ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი თავისი მოქმედების სფეროთი არ არის, ანუ ვთქვათ ჩვენს მენელებს რო სუსტი წარმოდგენა გქონდეთ, არ არის მხოლოდ და მხოლოდ სისხლის სამართალთან მიმართებაში. ანუ მისი მოქმედების სფერო და ესეც ერთ-ერთი ინოვაცია და უნივერსალური მიდგომა შეიძლება ითქვას. არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის მოქმედების სფერო მოიცავს როგორც სისხლის სამართლის ნაწილს, ანუ მატერიალურს გულის ხო ვთქვათ, სასჯელის დანიშნვა და ასე შემდეგ. აკვეთის ღონისძიების მაგალითად შეფარდება, მაგრამ ეს უკვე პროცედურულია. ანუ როგორც მატერიალურს, ასევე პროცესუალურ მხარეს სისხლის სამართლის, ასევე ის ვრცელდება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებზეც, ოღონდ გარკვეულ კატეგორიებზე, უმთავრესად იმ სამართალდარღვევებზე, რომლებიც პატიმრობას ითვალისწინებს სახდელის სახით, და ის ასევე ვრცელდება პატიმრობის კოდექსზე. ანუ მისი რეგულირების სფერო არის საკმაოდ ფართო. და პატიმრობის კოდექსზე რადგან ვრცელდება, ანუ არასრულწლოვანთა სარეაბილიტაციო დაწესებულებაში მყოფ პირებზე, მსჯავრდებულებზე და მართულფლებებზე, ბუნებრივია ეს თავისუფლად მიყვარდეთ იმ საკითხზე, რომ სპეციალიზაციის მოთხოვნა გვაქვს გათვალისწინებული აგრეთვე შესაბამის პერსონალზეც. ანუ არასრულწლოვანთა სარეაბილიტაციო დაწესებულებაში, ესეც წოდებული დღეს რაც მოქმედებს და რასაც პატიმრობის კოდექსი ითვალისწინებს, იქ მყოფი ნებისმიერი პერსონალი, იქ დასაქმებული მომუშავე პერსონალი, პერსონალს უნდა ქონდეს გავლილი ეს კურსი. რაც შეეხება თქვენს კითხვას ინფრასტრუქტურასთან მიმართებაში, ამ ეტაპისთვის არ არის საჭიროება რამე ახალი დაწესებულების შექმნა. იმიტომ რომ ჯერ ერთი არსებობს უკვე ერთი დაწესებულება, არასრულწლოვანთა სარეაბილიტაციო დაწესებულება, სადაც მხოლოდ არასრულწლოვნები არიან და ყოველ შემთხვევაში მათი რაოდენობის მიხედვით თუ ზუსტად მახსოვს, ყოველ შემთხვევაში თვის დასაწყისისთვის დაახლოებით 70 არასრულწლოვანი მზარდებული იყო, ანუ ეს არ არის დიდი მაჩვენებელი და ამით ახმებით და ამიტომ ის დაწესებულება და ის ინფრასტრუქტურა არის საკმარისი, მაგრამ მეორე სფეროაც მნიშვნელოვანია, უნდა გაიზარდოს ეს არასრულწლოვანთა კოდექსი, რასაც უზრუნველყოფს
პრინციპის დონეზე, რომ გაიზარდოს საყოფაცხოვრებო პირობები, გაიზარდოს კვების პირობები, მკურნალობის პირობები, გარესამყაროსთან ურთიერთობის პირობები. ეს არის ის საკითხები, რაც არასრულ წონას დღესაც არის ეს პრინციპი პატიმრობის კოდექსით გარანტირებული, მაგრამ კიდე უფრო მაღალ სტანდარტზე ავდივართ, რომ ეს უნდა იყოს აუცილებლად შესაბამისობაში, როგორც ვახსენეთ უკვე არაერთხელ საერთაშორისო სტანდარტებთან და უფრო მნიშვნელოვნად წინ წასული, ვიდრე იგივე სრულ წონებთან მიმართებაში. ერთი წინადადებით ვიტყვი აგერეთო მოქმედების სფეროს, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი მიდგომა და სიახლეა, ესეც სტანდარტია, მაგალითად მოდელური კოდექსი ამას ითვალისწინებს, რამდენიმე სახელმწიფოს მაგალითის, მაგალითად გერმანია, ხორვატია, ესპანეთიც ამას ითვალისწინებს, რომ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი ვრცელდება არა მხოლოდ ანუ არასრულწლოვნის კლასიკური გაგების 18 წლამდე პირზე, არამედ ჩვენ ვამბობთ, რომ გარკვეულ შემთხვევებში ის ვრცელდება 18-დან 25 წლამდე პირებზე, ანუ ეგრეთ წოდებულ მოზარდებზეც. ანუ ჩვენ უფრო კიდე სხვა სტანდარტი შევთავაზეთ საზოგადოებას, რომ იმ პირობებს, იმ შეღავათებს, რომ ვთქვათ მარტივად, რასაც ეს კოდექსი ავრცელებს არასრულწლოვნებზე, შეიძლება კონკრეტულ შემთხვევაში ის გავრცელდეს 18-დან 25 წლამდე პირებზე, რასაკვირველია მათი აღქმის, განვითარების დონის და შესაბამისი ფიზიკური, ფსიქიკური და გონებრივი მონაცემების გათვალისწინებით. ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი ინოვაცია. მე მინდა შევახსენო ახლა ჩვენს რადიო მსმენელებს იუსტიციის სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი ზურაბ სანიკიძე სტუმრობს ღია სტუდიას და საუბრობთ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსზე, რომელიც უკვე მზადა და განსახილველად გადაეცემა, როგორც ბატონმა ზურაბმა გითხრა, ამ დღეებში მთავრობას. მთავრობას განხილვის შემდეგ უკვე პარლამენტს გადაეცემა და მალე შეიძლება ამ კოდექსს მიეცეს უკვე სრულყოფილი კანონის სახე. ამ კოდექსთან დაკავშირებით მიმდინარეობს მსჯელობა ღია სტუდიაში. თქვენს თუ გეკნებათ შეკითხვები ჩვენს ძვირფას რადიო მსმენელებო 240 91 92 და 240 92 92 ტელეფონები ჩართულია FM 102.4 ტალღაზე. მომართული თქვენი მიმღებები საზოგადოებრივ რადიოს რადიო ერთს უსმენთ ღია სტუდია ღია ეთერში. გადაცემა იწერება თანამავდროულად და თუ სურვილი გექნებათ რომ განმეორებით მოისმინოთ ჩვენი გადაცემა, უნდა შეხვიდეთ ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია radio1.g და არა მხოლოდ დღევანდელი, ნებისმიერი ღია სტუდიის გამოშვების მოსმენა შეგიძლება თუ კი შეხვალთ ჩვენს ვებგვერდზე. ესე იგი, ბატონ ზურაბ, უშუალოდ კოდექსთან დაკავშირებით, ვინაიდან უკვე ითქვა დღევანდელ გადაცემაში ბრძანეთ თქვენ ამის თაობაზე, რომ ეს კოდექსი არის ფაქტობრივად პირველი, სხვადასხვა კანონებიდან სარგებლობდნენ, ხელმძღვანელობდნენ, როდესაც არასრულწლოვანთა დანაშაულზე იყო საუბარი, სასამართლოები, პროკურატურა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს დღეიდან უკვე შეიძლება ითქვას, რომ გვექნება არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი. თვითონ ამ კოდექსის თაობაზე რას გვეტყოდით? აი, რა პრინციპით, როგორ არის შედგენილი, რა არის მთავარი აქცენტები და ძირითადად უკვე თქვენ გითხარით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები შეეხეთ, მაგრამ კიდევ რა შეიძლება როგორც იურისტმა დამატებით რომ გითხრათ? კი ბატონო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის აი ამ კოდექსის ურთიერთმიმართება სხვა სამართლებრივ აქტებთან, სხვა კოდექსებთან, სხვა კანონებთან. რაც გულისხმობს შემდეგს. პირდაპირ ნათლაწერია ჩვენი კოდექსის პროექტში, საწყის მუხლებში, სადაც ბუნებრივია საუბარია მოქმედების სფეროზე და ურთიერთმიმართებაზე სხვა აქტებთან, რომ აი ეს პრინციპი, რაზეც შევთანხმდით, რომ ეს კოდექსი აერთიანებს არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების შესაბამის სფეროების რეგულირების საკითხებს, თუმცა ბუნებრივია ეს კოდექსი თავისთავად არ ამოწურავს ყველაფერს და რას გულისხმობ. აი თქვით, რომ მოქმედების სფერო არის როგორც ადმინისტრაციული სამართლო დარღვევები, ისე სისხლის ნაწილი, ისე პატიმრობის კოდექსი. შესაბამისად, ყველა ნორმა, რა თქმა უნდა, ამ კოდექსში ვერ მოთავსდებოდა, იმიტომ რომ რაღაც მრავალტომეულს მივიღებდით წინააღმდეგ შემთხვევაში. ამიტომ მთავარი პრინციპი, რასაც ეფუძნება ეს კოდექსი და რაც მუდმივად გაზდებს, არის ის, რო ამ კოდექსში ასახულია სპეციალური ნორმები არასრულწლოვანთა მიმართებაში, რაც გულისხმობ, მაგალითად თუ წინაპრსტარი პატიმრობა სრულწლოვანთა მიმართებაში არის 60 დღე,
წინასწარ სამართლო ედაბამდე, ამ შემთხვევაში 40 დღე არის არასულტანთან მიმართებაში, ანუ გამოუჯობესებული მდგომარეობა აქვს, ხო? აი ეს ნორმა არის სასახული მაგალითად იმ ნაწილში, სადაც წინასწარ სამართლო ეტაპი ქვია და სადაც ამ დროს პატრონობის გამოყენება ქვია. თუმცა, ბუნებრივია, მხოლოდ ამ კოდექსის ვერ შემოიბარგლებით, ანუ გულისხმობ შემდეგს, რომ ის ნორმები, რაც საერთოა როგორც სულწონისთვის, ასევე არასულწონისთვის და რაც ამ კოდექსში არ არის სასახული და რაც მნიშვნელოვანია, რომ რაც ამ კოდექს არ ეწინააღმდეგება, შესაბამისად გამოვიყენებთ იმ კოდექსსაც. მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ და უფრო ნათელი იქნება საზოგადოებისთვის, მაგალითად აღკვეთის ღონისძიების სახეები გაწერილი გვაქვს ჩვენ ამ შესაბამის კოდექსში, იმიტომ რომ არასულწონთა მიმართებაში იმ პრინციპი იგივე რაც ვახსენეთ, ხო, პატიმრობაზე იმ მიდგომებზე ვაწესებთ განსაკუთრებულ რეჟიმს, ანუ სპეციალურ კანონმდებლობას, მაგრამ იგივე საკითხი როგორიც არის იმ აღკვეთის ღონისძიების გასაჩივრება, შეცვლა და სხვა პროცედურული საკითხები, ეს არ რეგულირდება ამ კოდექსით, იმიტომ რომ თავისთავად უნდა მივიდეთ სისხლის სამართლის პროცესზე, რომელიც საერთო არის როგორც არასულწონისთვის, არასევე სრულწონისთვის. ანუ მარტივად რო შევაჯამოთ, რაც არის განსხვავებული და რაც არის შეღავათი არასულწონისთვის, ამ კოდექსში წერია, რაც სპეციალურია სამართლებრივ ენაზე რო ვთქვათ, ხოლო ის რაც ზოგადია და რაც საერთო არის როგორც სრულწონისთვის, ასევე არასრულწონისთვის და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს ამ ჩვენს კოდექსს, ამ კოდექსის მიზანს, ეს შესაბამისობა, ეს ბუნებრივია უკვე გამოიყენება და იქნება გამოყენებული შესაბამისი პროფესიონალის მიერ. ერთი მთავარი საკითხი, რაც უნდა ვახსენოთ, არის საუკეთესო ინტერესები არასულწონის. ჩვენს კოდექსში თუ შეიძლება ესე ვთქვათ, რომ ლეიტმოტივადაც კი დასდევს არასულწონის საუკეთესო ინტერესები და ის პრინციპები, რაც ვახსენეთ, ის პრინციპები მაინც საბოლოო ჯამში თავმოყრილია ამ ძირითადი პრინციპის გარშემო. რომ რაც არის შემდეგი, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება არასულწონთა მიმართებაში დაწყებული გამოძიების ეტაპიდან თავისი დევნის ეტაპით დასრულებული სასამართლო სტადიით, იგივე პატიმრობის და ნებისმიერი სასჯელის აღსრულების ეტაპზე, ნებისმიერი გადაწყვეტილება შესაბამისი პირის თუ ორგანოს მიერ უნდა მიიღებოდეს არასულწონის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის უდიდესი და უმნიშვნელოვანესი პრინციპი, რაც გარანტირებულია ბავშვთა უფლებათა კონვენციით, დამატებითი ოქმით, სხვადასხვა საერთაშორისო აქტებით, ბუნებრივია. და აი ამ პრინციპით იმპლემენტაცია, ანუ ასახვა მოხდა ამ კანონმდებლობაში. შესაბამისად, როდესაც შესაბამისი პირი პროფესიონალი მიიღებს გადაწყვეტილებას, რა გადაწყვეტილებაც არ უნდა იყოს ეს, გამოყენების პატიმრობის თუ არ გამოყენების, შესაბამისი ზომის შეფარდების თუ არ შეფარდების თუ ასე შემდეგ, ეს უნდა ეფუძნებოდეს მხოლოდ და მხოლოდ არასულწონის საუკეთესო ინტერესებს და მისი ინტერესების გათვალისწინებით. და ამასთანავე მეორე საკითხი შემოდის ეგრეთ წოდებული ინდივიდუალური შეფასების ანგარიში, რაც დგება რამდენიმე სტადიაზე, როგორიც არის განრდების გამოყენება, ალბათ მე თქვა ზუსტად თქვა რა მოიგულისხმობს განრდება, როგორიც არის განრდების გამოყენება, როგორიც არის სასჯელის დანიშნა, სასჯელის განსაზღვრა სასამართლოს მიერ, როგორიც არის საპატიმრო ღონისძიების თუ არასაპატიმრო ღონისძიების დაგეგმა და მისი აღსრულების წესი. და ასევე პირობით ადამიანთა გათავისუფლება. აი ამ სტადიებზე შემოდის ეგრეთ წოდებული ინდივიდუალური შეფასების ანგარიში. ესე აპრობირებული მეთოდია და სტანდარტია სხვადასხვა სახელმწიფოებში, რაც გულისხმობს შემდეგს, რომ პრობაციის სამსახური, პრობაციის სააგენტო შეიმუშავებს ამ ანგარიშს, სადაც იქნება მოცემული არასულწონის ინდივიდუალური მახასიათებლები. კონკრეტულ შემთხვევაში ვინ არის არასულწონი, როგორია მისი ოჯახი, როგორია მისი გარემო, ფიზიკური, გონებრივი შესაძლებლობები, განვითარების ხარისხი. ეს ანგარიში იქნება ერთ შემთხვევაში პროკურატურასთან, მეორე შემთხვევაში სასამართლოში, მესამე შემთხვევაში საჯარო სამინისტროში და ამ ანგარიშის გათვალისწინებით და იმ საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით, რაზეც ვისაუბრეთ, იქნება გამოდანილი შესაბამისი გადაწყვეტილება. რაც ერთიანობაში ქმნის იმ სტანდარტს და იმ დამცავ მექანიზმებს, რასაც ქვია არასულწონის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინება და მათი შესაბამის პრივილეგირებულ შეღავათიან მდგომარეობაში ჩაყენება. ბატონო, რომ ვიდრე განრიდება შეეხებით, მანამდე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. ასეთი, როდესაც საუბრობთ არასულწონათა მართსაჯულების კოდექსზე, თქვენ ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ, ციფრები მოიტანეთ, უბრალოდ როდესაც გითხარით, რომ არა 18 წლამდე მხოლოდ, არამედ ით გაითვალისწინებს ამ კოდექსით შეიძლება მიუდგეთ უკვე 21 წლამდე ახალგაზრდებსაც. თუმცა გარკვეულ შემთხვევებში და არა ყველა შემთხვევაში, საჭიროების შემთხვევაში და ეხლა ეს ამის გამოვლენა როგორ მოხდება? მოდით მივანდოთ მართლაც იმ პროფესიონალებს, რომლებიც სპეციალიზაციასაც გაივლიან, როგორც თქვენ დაგვიკვირდებით და იმედია რომ მართლა ამ პროცესს უფრო უკეთეს გახდეს და ასე რაც თავარია მართლა ამ ახალგაზრდებზე იქნება იმდენად მორგებული, რომ მათი ინტერესები იქნება ჩადებული, გათვალისწინებული. მე მინდა კითხვა დაგისვათ ასეთი.
ჩვენს მსმენელებს ალბათ ახსოვთ, რომ წინა ხელისუფლების დროს ეს მაქსიმუმი ვახსენეთ, 18 ან 21 წელიც კი, წინა ხელისუფლების დროს მინიმუმი 12 წლამდე იყო ჩამოყვანილი. ახლა ის საიდან სადამდე? ვიცით, რომ შემდეგ ეს არ ვიცი, საერთაშორისო ზეწოლის გამო მოხდა თუ როგორ მოხდა, შეიცვალა და 14 არის მინიმუმი დაბალი, ესე იგი ასაკი, ხო? იმ პასუხისგებლობის მინიმუმი. ხო, ვისაც შეიძლება დაეკისროს პასუხისგებლობა. ეს ამიტომაც მინარჩუნებთ, 14 წელი რჩება, დიახ, 14 წელი რჩება. პასუხისგებლობის მინიმალური ასაკი არის და რჩება განსაზღვრული 14 წლად. შესაბამისად, არასრულწლოვანი შეიძლება დაეკისროს პასუხისგებლობა დანაშაულის ჩადენის შემთხვევაში, თუ ის არის 14 წლის, ადმინისტრაციული სახელის სამართალდამცავი დარღვევის ჩადენის შემთხვევაში, თუ ის არის 16 წლის. ესე იგი, როდესაც სახელმწიფო პოლიტიკათ იქცა ყველანი ციხეში ეს მოწოდება, აი მაშინ იყო, რომ 12 წლის ბავშვებიც კი შეიძლება ციხეში მოხვედრილი იყონ, ისეთი კანონი იქნა მიღებული და ნებრივია ჩვენი კოდექსის მთავარი მიზანი არის, რომ გავაუმჯობესონ მდგომარეობა და რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობის ასაკის შემცირება ალბათ არ იქნებოდა მიზანშეწონილი ამ შემთხვევაში. მსმენელი გველოდება, ბატონო ზურაბ, მისი კითხვა მოვისმინოთ. ალო, გისმენთ ეთერში ხარ? მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობათ. ისა, რა ვიცი, ძალიან წუხარ ასეთ რამეებზე და მინდა ჩემი აზრი ვთქვა. კი ბატონო, ბძანეთ. ხო, არასრულწლოვანიო დამნაშავე ხდება. აჰა. და ბევრი დანაშაულებია და საერთოდ რომ ხდება. იურისტებმაც ყველა მე ჩემ საქმეს ვაკეთებო, ასე არ უნდა იყოს და მარტო განათლებას არ უნდა მიანდონ საქმე. ყველა ის ადამიანი, რომელიც აზროვნებს, უნდა ჩაერთოს იმაში, რომ სკოლა უკეთესი გახადოს, რომ აღიზარდოს, ნორმალური ახალგაზრდა აღიზარდოს. ამდენი არ შეიძლება, ამდენი დანაშაულებით, ამდენი. რაღაც უნდა იფიქროს, ყველამ უნდა იფიქროს ამაზე, ვინც აზროვნებს. შეიცვალოს სისტემა, რომ აღიზარდოს ნორმალური ახალგაზრდა. ხომ არის ზოგი, რომ არის ნორმალური? ასე რომ ეცადოს ყველა მშობლებთან კავშირში, რომ მშობლებიც იყოს იქ და იმათა ჩაუტარო ლექციები, რაღაც გააკეთო, რომ აღიზარდოს ადამიანი ნორმალური. მე არ შემიძლია მაგათზე ვერ ვიტან ასეთ რაღაც. გასაგებია. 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 დიდი მადლობა, დიდი მადლობა ქალბატონო. ძალიან საინტერესო რამ ბრძანა ქალბატონმა და მე მინდა კითხვა დაგისვათ, იგივე აი ამ კოდექსთან დაკავშირებით. თუ არის გათვალისწინებული თუნდაც ამ კოდექსში და რამდენად შეიძლება იყოს ეს გათვალისწინებული, რაც ქალბატონმა ბრძანა, ის საზოგადოების ჩართულობა, საზოგადოების მონაწილეობა ამ პროცესში. გასაგებია, რომ პროფესიონალების საქმეა, იურისტების საქმეა ეს, მაგრამ საზოგადოება მოითხოვს. მე მგონი ქალბატონს აქვს ამისი უფლება და არამხოლოდ მას და ბევრ შეესწკივა გული ამ საკითხთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ბუნებრივია, პრობლემა უპირველეს ყოვლისა მიზანშეწონილია და ჩვენი მთავრობის მიზანიც და გეგმაც უბრალოდ ეს არის და შესაბამისი ქმედებაც, რომ ნებისმიერი პრობლემა ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად ცადოთ, გადაიჭრას პრევენციის ნიადაგზე, პრევენციის დონეზე და არა პოსტფაქტუმ, ასე ვთქვათ, ანუ იგივე სხვადასხვა იგივე ზომების გამოყენების და სასჯელის და მისტრის და ასე შემდეგ. მე ამ კითხვას პასუხს გავცემდი ორ ეტაპად. პირველი კანონდებლო, ანუ საკანონმდებლო ეტაპი, რაც კოდექსს მოიცავს და მეორე ასევე საკანონმდებლო ეტაპი, რაც დიახ, მეორე ასევე საკანონმდებლო ეტაპი, რაც კოდექსს წდება. დავიწყოთ პირველით, კოდექსი ბუნებრივია იმ პრინციპები, რაზეც ვისაუბრეთ, ეს თავისთავად ემსახურება, ეხმაურება პრევენციის მიზანს, მაგრამ რაც შეეხება საზოგადოების ჩართულობას, არასრულწლოვანთა კოდექსი მაგალითად ითვალისწინებს და სავალდებულო წესითაც ითვალისწინებს მშობლის, მეურვის, მზრუნველობის ორგანოს, კანონიერი წარმომადგენლის, საპროცესო წარმომადგენლის ან სხვა სანდო პირის, რომელიც კონკრეტულ შემთხვევაში თავისი კრიტერიუმებით უნდა განისაზღვროს ჩართულობას არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების სფეროში და კოდექსში. რაც მნიშვნელოვანია, კოდექსი ეხება არასრულწლოვანთა არამხოლოდ კანონთა კონფლიქტში მყოფ პირს, ანუ ეგრეთ წოდებულ, ვინც სავარაუდო ჩაიდინა დანაშაული ან სამართლ დარღვევა, არამედ კანონთან კონტაქტში მყოფ პირებსაც, მოწმეებსაც და დაზარალებულსაც. და ეს კოდექსი აი პირებთან მიმართებაში ითვალისწინებს შესაბამისი პირების ჩართულობას, რადგან ვისაუბრეთ, წარმომადგენლები, ოჯახის სფერო და ის ყველა პირი, ვინც სამართლებრივად შეიძლება პროცესის მონაწილედ იქნას აღქმული. თუმცა მიუხედავად ამისა, მხოლოდ ამითაც არ არის ბუნებრივია კოდექსი შემოფარგლული და ის გარე სამყაროს ურთიერთობა, რაც ვახსენეთ, განათლების სისტემა და განათლების პროგრამის უზრუნველყოფა, როგორც მსჯავრდებულებისთვის, ასევე ბრალდებულებისთვის კოდექსში არის უზრუნველყოფილი. მაგრამ ახლა გადავიდეთ მეორე ეტაპზე, რომელიც არის უფრო ალბათ ეხმაურება
მაყურებლის და ზოგადად საზოგადოების გულისტკივილს, რომელიც არის საზოგადოების ჩართულობა, არა მხოლოდ თქვათ მაშინ, როდესაც კანონთან აქვს არასრულწლოვანს კომპლექტი, არამედ ზოგადად. ამას ჩვენ ვარეგულირებთ სხვადასხვა სტრატეგიებით და სამოქმედო გეგმებით. ანუ არის რაღაც სფერო, რაც სამართლებრივად კოდექსის რეგულირების სფერო ვერ იქნება, ამას გულისხმობ, მაგრამ ეს უნდა იყოს შესაბამისი პოლიტიკური და სტრატეგიული დოკუმენტების სფერო და არა მხოლოდ დოკუმენტების, არამედ პრაქტიკაში ასახული ქმედებების. ზუსტად ეს ნაბიჯები ჩვენ გვაქვს გადადგმული და სისტემატურად ვაკეთებთ, როგორც სამინისტრო და მთავრობის ფარგლებში ბუნებრივია. ქვეყანაში ფუნქციონირებს სისხლის სამართლის სისტემის რეფორმის საბჭო, საბჭოს თავმჯდომარეობს ქალბატონი თია ზოლუკიანი, იუსტიციის მინისტრი, და საბჭოს ფარგლებში ხდება სხვადასხვა სტრატეგიული დოკუმენტების, სტრატეგიების და სამოქმედო გეგმების შემუშავება. რამდენიმე მაგალითს დავასახელებ, რაც ჩვენ კითხვასთან არის პირდაპირ კავშირში და არასრულწლოვანებთან. ეს არის არასრულწლოვანების სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, რომელიც აქვს სახელმწიფოს და რომლის განახლებაც ყოველწლიურად ხდება შესაბამისი პრიორიტეტების აუცილებლობის გათვალისწინებით და რა თქმა უნდა განათლების კომპონენტი იქ ერთ-ერთ მნიშვნელოვან როლს იკავებს და ამასთანავე გვაქვს დანაშაულის პრევენციის სტრატეგია, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია და მიმართულია ზუსტად იმისკენ, რაზეც ვისაუბრეთ, რომ მთავარი აქცენტი გაკეთდეს პრევენციაზე. ანუ ეს სისტემური მიდგომა არსებობს არა მხოლოდ კოდექსის, არამედ შესაბამისი დოკუმენტების და ერთიანობაში. რა თქმა უნდა, კოდექსის სისტემურ მიდგომაში უნდა უზრუნველყო ყოველ სისტემური მიდგომა, თუმცა კოდექსში ბუნებრივია ყველაფერი ვერ გაიწერება, იმიტომ რომ არის ის სფერო, რასაც იმ სტრატეგიული დოკუმენტების ჩარჩოებში უნდა მოექცეს, მაგრამ თავარი პრინციპი ზუსტად ის არის, რომ ეს ერთიანად ხორციელდებოდეს, ეს სისტემური იყოს, შესაბამისობაში მოვიდეს ერთმანეთთან და რაც მნიშვნელოვანია, მიზანი მიიღწეს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იმას არნიშნავს, რომ იდეალური მდგომარეობა გვაქვს, ეს ალბათ არცერთ სახელმწიფოში არ არსებობს, მაგრამ ალბათ ამეწუნებით, რომ მნიშვნელოვანი პროგრესი უკვე არის და ეს კოდექსიც უკვე იმის გარანტი იქნება სამომავლოდ, რომ კიდევ უფრო წინ წავალთ და კიდევ უფრო გაუმჯობესდება ამ მხრივ უფლებრივი თუ სამართლებრივი მდგომარეობა არასრულწლოვანების. მადლობა, ბატონო ზურაბ, სმენელი გველოდებით და ჩავთვალოთ მისი შეკითხვა ან მოსაზრებას მოვისმინოთ. ალო, გისმენთ? შუადღამსვიდა. გამარჯობა. კოდექსის შედგენას არავითარი აზრი არ ექნება, თუ მიზეზი არ იქნება აღმოყრილი. მე ახალგაზრდა სპეციალისტ მოუწოდებ, რადგანაც იუსტიციის სამინისტროში არსებობს ის სამსახური, მათ მსაჯულებამდე არ უნდა მიიყვანონ არასრულწლოვნები და იქნება შემდეგი ზომები გასატარებელი. თითოეული სკოლის მოსწავლეები, რომლებიც ითვლებიან არასრულწლოვნად, უნდა იყოს აღრიცხვაზე აყვანილი და შესწავლილი მათი ეკონომიკურ სოციალურ მდგომარეობა, ახალ რომ როგორი ოჯახიდან არიან, რა არის მიზეზი და რატომ ხდებიან მათ მსაჯულება ჩამდენები. აი მთავარია, რომ მათ კონდეს კავშირი სკოლასთან, მშობლებთან და აი ეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ახალგაზრდებს უნდა დიონ კურსში და შეისწავლონ მათი მდგომარეობა. გასაგებია. ჭკურიათ ჩამორჩენილები არიან სკოლაში. ეს ყველაფერი უნდა იყოს შესწავლილი სრულ ფასოვნად. გასაგებია. დიდი მადლობა, ქალბატონო. ქალბატონიც ასევე რასაც ჩვენ საუბრობთ რამდენიმე წუთის საზოგადოების ჩართულობაზე, ასე აქტიურად გვერდება და მას მიდიხ. კი ბატონო, ერთი წენდებით გამოვეხმაურებ, თუ შეიძლება დამატებით, ანუ გარდა იმისა, რაც უკვე თქვით, ბუნებრივია, რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ პრობლემები, ანუ თუ სწორად გავიგე ქალბატონის აზრი და მთავარი გულისხმობენ, რომ პრობლემები აღმოიფხრას პირველ რიგში, ჯერ გავიგოთ რა არის პრობლემა და შემდეგ უკვე აღმოფხვრაზე ვისაუბროთ საწყის ეტაპზე და არა მაშინ, თქვათ, როდესაც მასაჯულების საფეხური, ესე ვთქვათ, ეტაპი ერთვება საქმეში. ეს ბუნებრივია, ესეც უნდა იყოს და ერთ-ერთი მაგალითი, რაც ამ კუთხით დაგვაინტერესებს, არის სხვადასხვა სოციოლოგიური კვლევები და ანალიზის გაკეთება, რაც არასრულწლოვანთა მიმართებაში არის რელევანტური. ერთ-ერთი მათგანი, სადაც იუსტიციის სამინისტროც ჩართულია, ბუნებრივია, და რაც ხორციელდება გაეროს ბავშვთა ფონდის UNICEF-ის მიერ სხვადასხვა პარტნიორებთან მათ ურთიერთობით და მხარდაჭერით, არის ის კვლევა, ანუ დელიგვენტობის კვლევა, ეგრეთ წოდებული,
რო რა განაპირობებს არასულწონის მიერ დანაშაულის ჩადენას. რაზეც ქალბატონი ბრძანდა მიზეზები ისე იგი. რაზეც ქალბატონი საუბრობდა, დიახ, რას მივყავართ ამ ეტაპამდე, რა არის ამის გამოწვევის საფუძველი, ის გარემო, თუ რა ფაქტურა, სხვა სოციალური თუ სხვა გარემოები, რა თქმა უნდა, ეს მოქმედია, ამ დღეს მიმდინარე კვლევა ამს, ამ გულისხმობ რაღაც თქვა თეორიულ დონეზე. და ამ კუთხით ეს საკითხები რა თქმა უნდა გათვალისწინებული იქნა ამ კოდექსის და სტრატეგიების შემუშავების დროს და განახლების დროს, ასევე საუბრობ და ბუნებრივია ეს არის განგრძობადი პროცესი და ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ და მხოლოდ ერთი კვლევით, არამედ იმ შედეგების გათვალისწინებით სამომავლოდ რა შედეგებსაც მივიღებ. ბატონო, შეიძლება ძალიან ბევრი ნიუანსი იყოს საინტერესო ამ ახალი კოდექსიდან, მაგრამ მე მინდა ორიოდე ესეთი კონკრეტული კითხვა დაგიცვათ, თუმცა ჯერ სვენელი ჩავთო და შემდეგ დაგიცვათ, მე მონიშნული მაქვს ჩემი შეკითხვები. ალო, გისმენთ? გამარჯობა, გიორგი, და თქვენს თუმარს ბატონს ურაბს. ასეთი შეკითხვა მაქვს, იდებული კოდექსია ახლა რომ ღებულობენ, მართლა კარგია, მაგრამ ერთი შეიძლება გამოფჩან, შეიძლება თქვენ თქვით, მაგრამ ბავშვებზე, არასრულწლოვანებზე ასეთი კოდექსი რომ ღებულობთ, თუ რამე არის მშობლების პასუხის მგებლობაზე, მშობლებს რა პასუხის მგებლობა და არაკისრებენ რაიმე პასუხის მგებლობა შვილი, რომ არას ნორმალური და ის გამოდის? გასაგებია, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო კითხვა. არის ეს კოდექსში გათვალისწინებული მშობლების პასუხის მგებლობა? დიახ, პასუხს გავცემდი, რომ არ არის და ეს არც უნდა იყოს. და რატო? მე მესმის აბსოლუტურად მაყურებლის კითხვა და თქვათ მისი ინტერესის სფერო, მაგრამ სამართლებრივად ეს არ არის სწორი. სისხლის სამართლის ერთ-ერთი უმთავრესი პრინციპი, სხვა პრინციპებთან ერთად, არის ინდივიდუალიზაციის პრინციპი. ეს პრინციპი გულისხმობ როგორც საერთაშორისო დონეზე, სხვადასხვა დოკუმენტებში, ასევე სახელმწიფო და მაგალითებზე, რაც მოიცავს შემდეგს: ადამიანს მის მიერ ჩადენილი დანაშაულისთვის თვითონ უნდა დაეკისროს პასუხისმგებლობა და მან უნდა აგოს პასუხი და არა ნებისმიერმა სხვამ, თუ გინდეს იყოს მშობელი არასრულწლოვნის შემთხვევაში. ანუ ჩვენ რო წავიდეთ იმ პრინციპით, რომ არასრულწლოვნის დარღვევის გამო პასუხი აგოს მის მშობელმა, აქ გულისხმობ სამართლებრივ პასუხს, რა თქმა უნდა, და მორალურ და ყოფის პასუხს. ეს ამაზე არ არის საუბარი. ეს რა თქმა უნდა არასწორია. დიახ, ეს ყოფის საზოგადოების დასარეგულირებელი თემაა, ესე ვთქვათ, და ინდივიდუალური პირველ რიგში, მაგრამ სამართლებრივად ამ სფერო ამ კუთხით წასვლას არ ექნებოდა სწორი, იმიტომ რომ არასრულწლოვანი პირველ რიგში, თუ სრულწლოვანი და მათ შორის არასრულწლოვანი თავად უნდა აგებდეს პასუხს. და მეორეც, ამ პრინციპის რო გვერდით გადავდოთ და თქვათ, თუ და გონივრულობის კუთხით შევხედოთ, ანუ ანალიზის კუთხით, ხო? რაც გვაჩვენებს გამოცდილება, რომ არასრულწლოვნის ნაცვლად თუ პასუხი აგო მის მშობელმა, ჩვენი მიზანი რა არის? არა ის რომ მშობელს ვაგებინოს პასუხი, არამედ რომ არასრულწლოვანი გამოვასწოროთ, ხო? ალბათ და ხდებოდეს დანაშაული. ბუნებრივია. და თუ არასრულწლოვნის ნაცვლად, აი ამ კუთხითაც რომ წავიდეთ და ამერცმუნდეთ, თუ ეს არ არის მხოლოდ თქვათ ჩემი აზრი, არამედ დადასტურებულია სხვადასხვა კვლევებით, თუ პასუხს აგებს სხვა პირი, მის მშობელი, ის მეგობარი, თუ ვინც არ უნდა იყოს, ეს არასრულწლოვანს მაინც არ ახდენს გავლენას, რადგან ის ვერ გაითავისებს იმ პრობლემას და იმ პასუხის მგებლობას, რაც მას უნდა დაეკისროს და მის ნაცვლად შეიძლება უკვე შედეგი მოყვეს. პირიქითაც ეგრეთ წოდებული დათური სამუშაოს შეიძლება გაწიოს. ცოტა უხე შედარება, მაგრამ სკოლაში თუ მის საშინაო დავალებას მშობელი აკეთებს, არ ამგონია ის დათური სამუშაო იმ შემთხვევაში, რაც შეიძლება ნიშნის გამო გამოადგეს, სამომავლოდ იყოს პოზიტიური და სარგებლობის მომტანი არასრულწლოვნისთვის. და რა თქმა უნდა, სამართლის პრინციპების, მორალური პრინციპებიდან გამომდინარე არის დამკვიდრებული და ამაზე არის დაფუძნებული. შეიძლება ამან დანაშაულის ახალისება გამოიწვიოს. ახალისება, მიზანს ვერ მიაღწევს, ვერ გაითავისებს არასრულწლოვანი მისი ქმედების არასწორ შემადგენლობას და იმას, თუ რისთვის მას ვთხოვთ პასუხს. მე დავაპირე ხუთშორის ამ კითხვის დასმა, როდესაც თქვენ ახალ კოდექსზე საუბრობდა, ამ ადამიანების, ამ ახალგაზრდების, ასე ვთქვათ, მდგომარეობის შემსუბუქებაზე, გაუმჯობესებაზე და არანაკლები პასუხისმგებლობის დაკისრებაზე, არამედ რაღაც უფრო ჰუმანური რომ იყოს ეს კანონი. აი ესეც ხომ არ შეიძლება ერთგვარი რაღაცა და წახალისება იყოს დანაშაულის, აი ასეთი. კარგი კითხვა, ძალიან მადლობა, და ეს არის ერთ-ერთი ზუსტი მიდგომა, როგორც სხვადასხვა კანონებში. მოდი ვიდრე ამ კითხვაზე მეპასუხოთ, სვენერი გველოდება, ჯერ მისი კითხვას მოვისმინოთ. გისმენთ, ალო? მოგესალმებით, ძალიან დიდი ჩაგეთე, თუმცა მაინც დავსვა შეკითხავს, თუ გულებავთ ჩემი მოსაზრება იყოს ეს. რაც შეეხება პრევენციას, თქვენ დანით, მაგრამ
მე მაინც მაინტერესებს რასაკეთებს ხელისუფლება იმისთვის რომ რთულად ახსნათელი ბავშვები ცალკე იქნან შესწავლილი თუმცა პრობლემები რაც არასრულწლოვანებს ეს უკვე შესწავლილია მაგრამ ის ადამიანები ვინც იციან ეს პრობლემები სადღაც უნდა გასცნენ ერთ მაგიდასთან და უნდა ანალიზებდნენ ამ ყველაფერს ეს რა ხდება ქალბატონ თიაწულუკიანთან თუ თუნდაც არ ვიცი აი თქვენ ეს სანედა კიდევ ერთით მინდა თქვა არსებობს თუ არა არასრულწლოვანებისთვის ეს არ იყო წინა ხელისუფლების დროს პოლიციის სპეციალური განყოფილება რომელიც შეისწავლიდა ამ ბავშვების თუნდაც ქუჩაში რამდგომარებაში არიან გარდა ოჯახისა თუნდაც სკოლაში როგორი ზეგავლენის ქვეშ ექცევიან და ერთით მინდა აღნიშნო ყველაზე სუსტი ბავშვები ხშირად ექცევიან ხოლმე ყველაზე აგრესორად აი ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი თუ არის კოდში გათვალისწინებული და საერთოდ კიდევ რა ხდება არასრულწლოვანებს რა სტადიაში ვართ ახლა მადლობა ზარისთვის, დიდი მადლობა, გიპასუხებთ ყველა შეკითხვაზე. როგორ გნებავთ? თუ გნებავთ დაასრულეთ ჯერ იმ ჩემ დასწრებს. თუ მაყურებელს გავცემ უცებ პასუხს, იმიტომ რომ სამწუხაროდ პასუხი მცირე მექნება, ესე ვთქვათ, და შემოვიფარგლები მცირედით, იმიტომ რომ ეს არ არის იუსტიციის სამინისტროს რეგულირების სფერო და კომპეტენციას არ მიეკუთვნება, რასაც მაყურებელი საუბრობდა. აი ეს იმას არ გულისხმობ, რომ არ არის მნიშვნელოვანი და ნაკლები პრიორიტეტულია, მაგრამ იუსტიციის კომპეტენციას არ მიეკუთვნება. მე მაქვს ინფორმაცია და შემიძლია მოვახსენო, მაგრამ ახლა ალბათ რო ის ფორმატი არ მოგცემ საშუალებას იმ სტრატეგიის და სამოქმედო გეგმების შესახებ, რაზეც ვისაუბრე, რა საგანმანათლებლო და რა შესაბამისი პროგრამები არის იქ ასახული, რაზეც სამინისტროებმა, არ მხოლოდ იუსტიციამ აქ საუბრობ, არამედ ყველა უწყებრივი საბჭოა ეს და დაწესებული განათლება შესაბამისი საკმეტა და ყველა რელევანტურმა უნდა იმუშაოს და ეს მუშაობა მიმდინარეობს არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობით, საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობით აგრეთვე. მაგრამ იმ კითხვას, რაც შეიძლება აი კონკრეტულ თქვათ, თუ არსებობს გასვლა სამსახური ან ეგეც წოდებულ ნელა თახსაძელ ბავშვებზე, როგორც ალბათონა მოიხსენია, ეს უფრო განათლების სამინისტროს რეგულირების სფეროა, ბუნებრივია. მათ კომპეტენციას მიეკუთვნება იგივე მეორე შემთხვევაში ნეგან საქმეთა სამინისტროს და მე როგორცაც მაქვს ინფორმაცია თავად აი ამ საბჭოს ფარგლებში რასაც ფლობ ბუნებრივია ინფორმაციას რომ ეს საკითხები არის ამის შესწავლა მიმდინარეობს და გარკვეული რა თქმა უნდა ამოწყებები არიან ბუნებრივია და გარკვეული ნაბიჯების არის გადადგმული თუმცა უფრო შორს ახლა კონკრეტულად თქვათ რა სიახლე თუ გვაქვს ეს საკითხი თემა და საერთოდ საკითხი თემა და ესეთი ახლა ალბათ უფრო თქვა ჩვენს სფეროს ნაკლებად მიეკუთვნება და იგივე შეიძლება დღევანდელი განხილვისაგანს. და ის ბოლო კითხვა რომ რა კი ჩათვალე თქვენ რომ ესე იგი მართლაც მნიშვნელოვანია დიახ ალბათ ხომ არ წაახალისებს დანაშაულსაც შემსუბუქებული. კი ბატონო და სიმბოლური ალბათ რომ გადაცემის ბოლოსაც ვამბობთ იმიტომ რომ და ეს მნიშვნელოვანია არამხოლოდ მე თქვენ შეიძლება დახმარებასაც გთხოვოთ ამ ეტაპზე რომ ეს არ არის მხოლოდ ანუ მე გულისხმობ ეს მესიჯი გასაჟღერებელი ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ როგორც იუსტიციის სამინისტრო ყველა შესაბამისი უწყება და ასევე ბუნებრივია მას მედიის როლიც აქ არის მნიშვნელოვანი და ზოგადად საზოგადოების ინფორმირების კუთხით და რას გულისხმობ. აი ეს ყველა მიდგომა და პრინციპი, რაზეც ვისაუბრეთ, ის ყველა შეღავათი, სარგებელი, საერთაშორისო სტანდარტი და ასე შემდეგ, ეს რა თქმა უნდა ემსახურება უპირველეს ყოვლისა არასრულწლოვანის საუკეთესო ინტერესებს. ეს რა თქმა უნდა ემსახურება მისი აზრის გათვალისწინებას, რა თქმა უნდა ემსახურება ჩვენი საზოგადოების განვითარებას, წინ წასვლას და ყოფითი მდგომარეობის არასრულწლოვანების გამოძიებას. მაგრამ ეს არ უნდა იქნეს ისე არამძარამს გაგებული და ეს არც მიზანი არის, არც კოდექსი ამას არ გამოხატავს და არც ბუნებრივია შესაბამისი სამართალდამცავი თუ სხვა უწყების მიერ ეს ესე არ არის აღქმული და არც საზოგადოების მიერაც არ უნდა იყოს, რომ მაშინ როდესაც აუცილებელი იქნება პატიმრობა, მაშინ როდესაც აუცილებელი იქნება თავისუფლების აღკვეთა. ჩვენ ხო ვთქვით, რომ ეს უნდა იყოს უკიდურესი ზომა, მაგრამ როცა სხვა ზომა არ ამართლებს, ეს არის პრინციპი. მაგრამ თუ სხვა არ ამართლებს, რა თქმა უნდა, თუ ეს მიზანშეწონილია, თუ ეს რელევანტურია, თუ ეს თანაბარი და პროპორციულია, თუ ეს თავად საუკეთესო ინტერესებში შედის და ამერწმუნდეთ ამ შემთხვევებში, იქნება გამოყენებული შესაბამისი ზომა, თავისუფლების აღკვეთა, სასჯელი ზომა და შესაბამისი აკვეთის ღონისძიების თუ სასჯელის გათვალისწინება თავისი დაანგარიშებით და თავისი გამოთვლებით. ეს რა თქმა უნდა იმას არნიშნავს, რომ ამას ჩვენ
ვერცაუბლით, ვერცაუბლით დამიჯერეთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ხშირად არის ხოლმე იგივე რეციდივის შემთხვევებიც არასრულწლოვნებთან მიმართებაში. მაგრამ ამოსავალი არის ის, რომ ეს პრინციპები უნდა გავითვალისწინოთ, ეს ზომები უნდა იყოს შესაბამისად დალაგებული და პრიორიტეტიზაცია მომხდარი, მაგრამ როდესაც ეს აუცილებლობას წარმოადგენს, სახელმწიფო უკვე შესაბამისად უნდა იმოქმედოს და იმოქმედებს კიდეც. დიდი მადლობა, ბატონ ზურაბ, ძალიან დიდი და სერიოზული სამუშაო გაქვთ ჩატარებული. იმედი ვიქონიოთ, რომ კოდექსი მალე იქნება მიღებული. საუბარი არის არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსზე, რომელიც უკვე მზადაა და რომელიც მთავრობას აედგინება ამ დღეებში. ამის თაობაზე გესაუბრებოდა ჩვენი სტუმარი, იუსტიციის სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი ზურაბ სანიკიძე. მადლობა თქვენ ამისათვის, ბატონ ზურაბ. თქვენთან ერთად მადლობას მოახსენებ ჩვენ მსმენელებს, რომლებმაც ძალიან საინტერესო კითხვები დაგვიშვეს, მაგრამ მათაც ძალიან დიდი მადლობა, ვინც ვერ დაგვირეკა და გვისმინა. გადაცემაზე მუშაობდით ლია ციკლაური, ნათია არველაძე, ლელა ვაშაკიძე, თეა ბიჭაშვილი და გიორგი ჩოკოშვილი. გემშვიდობებით ყველას საუკეთესო სურვილებით. Студия.